და მომეცით დაპატიმრებული ვებნები სოფლიოში ერთადერთი მოსახლე მაჩვენეთ მეთქი ერთადერთი რომ მერია მასე გააკეთოს დააპატიმროს არაფერი დაუშავები ადამიანს მესამე წელი უკვე გზა მომეცით იმასე დავრბივარ და გზა არ საიდან არავინ არ გაძლევს არ ვიცი ამის მოყოლა ფიზიკურად აქ რაც მე ის შრომა ვიღას ახსოვს აქ 40 წელი რომ ვიწვალე და ვიშროდი როგორ აკეთებ ასე რომ ადამიანს კრუკს არ ტყავ ხიდი მიწას თუ ცული ერთ არქიტექტორ შეეშალა უფრო შეესალა დანარჩენი ხე ყველას როგორ შეეშალა ხო არავინ არ უყურებს რომ ადამიანს აპატიმრები ხო გადარგვისნება სარმადლიანი ჩემ დარგვაზე ამის გამო გზა სარმადლიანი მიზეზი ეს გახდა ერთ-ერთი ჩვენო აქო მომავალ პერსპექტივაშიო გეგმაში გვაქვს გზამ რომ შეიძლება გაიაროსო და ამ დროს მე ამას მეუბნება და ერთი თვით ადრე ორი თვით ადრე ამ სამი მხრიდან მეზობელს აძლევს ნებართვას რომ ამ ხელა კორპუსის მშენებლობა ჯერ 6 იყო გათვლილი ეხლა 10 თუ 11 უნდა გაშენდეს წესერად არც 10 სართულიანი მომავალი პერსპექტივა 15 წელია 15 წელი გზა არ მინდა მე დაუწერეთ რომ თუ რამე შეიცვლება და გზა იმის მიხედვით შეგვიცვლით ჩვენს გზას ხო ქუჩაში ხო უნდა გავიდეთ არა და ესეც არა არ დარჩა მერიაში და იუსტიციის სახლში რამე სახელმწიფო ბიუჯეტზე არსებული ორგანიზაცია რომ ჩვენ 2-3 ჯერ განცხადება არ ქონდეს დაწერილი წლის განმავლობაში რაც რამე გამწვანება ამ ტერიტორიაზე აგერ სულ ჩემი დარგულია სულ და ჩემი მოვლილი ნაგავი აქ არც მერია არც გამწვანებაზე არსებობდა არც ნაგავზე არსებობდა ესენი მარტო არ ვიცი აი ახლა დამჭირდა მერი ამდენი წელი 40 წელი უფასოდ ვემსახურე და რო დამწერე ეს თავიდან როგორ მომიცილენ მარტო იმაზე არიან ნახეთ დააჭრეს ტოტები ფესვები ნახეთ ჰაერშია რა არის რომ ეს ხე რო გახმე ხედა, უნდა ჩაეხსნათ სპეციალური საძირკველი ხიმინჯების ბადე. უწერიათ ჯერ ეს უნდა გაეკეთებიო და თხრა უნდა დაეწყოთ მერე. არა, ამათ ბოლოდან დაიწყეს. იმიტომ არავინ გამკონტროლებელი არ არის. ან ტრაქტორით გამოაცალეს, ნახეთ. გვირაბებია გამოცლილი. ასე რომ თხრის. იქითაც უარესია. რომ ამდენს ვიფიქრე სიბერი აწი 7 მექნება ვიარსებებს ანა ვიცოცხლებ მეთქი უკვე გადარჩენაზეღა ვარსებობ რომ თვით გადარჩენაზეღა